Të polos, rëmë shë o gjamët, shë e gudle o të kuatë rëmë, ertin së më khrivi, misat u së rëmë organizacija, shëtë gjithë të karga të funkcioni rëptes, rëgërë të nëhet sa gjiruar o misi struktura i gosë, së të qamë gali bebuli, Xhem tonë ul mushakebs menedjerebs kondet natel zarmot gena imis shesakheb tu ra miznebi oks organizatsias da mat kondet unari imisa rom storad aiqvanon storad itanamshomlon tavis tanamshomlebtan წიგნში თქვენ სახელმძღვანელოში როგორც ნახავთ ამ სფეროში ძალიან ბევრი სხვადასხვა შეხედულებები არსებობს და კვლევები არის ჩატარებული მაგალითად მენეჯერებისთვის არის სხვადასხვა რეცეპტები ასე ვთქვათ გამოწერილი თუ როგორ ჯობია რომ ისინი იქცეოდნენ ორგანიზაციაში საინტერესო მიდგომა მაგალითად არის ეგრეთ წოდებული management by walking around ანუ management სიარულის დროს სიარულით რომელიც გულისხმობს იმას რომ მენეჯერი ხელმძღვანელი მუშაკი არ უნდა იჯდეს არ უნდა იყოს ჩაკეტილი თავის კაბინეტში ოფისში ის უნდა დადიოდეს ის უნდა ეცნობოდეს ადამიანებს ეცნობოდეს იმას თუ რითი არიან დაკავებული მის თანამშრომლები რა პრობლემები აქვთ და ადგილზევე ამ სიარულის დროს ცდილობდეს გადაწყვეტოს ის ორგანიზაციები ის პრობლემები რომლებიც ორგანიზაციაში არსებობს მაგრამ თუ კი შევეცდებით რომ რაღაცნაირად შევაჯამოთ და თავი მოუყაროთ იმ ფაქტორებს რომლებიც არის აუცილებელი წარმატებული საჯარო ორგანიზაციისთვის მე მგონი ყველაზე კარგად ყველაზე უფრო გამოგვადგება პეტერსის და ვოტერმანის ჩამონათვალი იმ საკითხების ფუნქციების რომელიც უბრალოდ მახასიათებლების რომლებიც საჯარო ორგანიზაციებში უნდა არსებობდეს და მათ ეს აქვთ გაკეთებული ადგილობრივ დონეზე ხელისუფლების ორგანიზაციების ანალიზის შედეგად. 8 პუნქტია, როგორც ხედავთ. და ეს 8 პუნქტი გულისხმობს შემდეგს. საჯარო ორგანიზაციებს უნდა შეეძლოთ სტრაფი რეაგირება, სტრაფი და სწორი რეაგირება პრობლემებზე, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ისინი აღნიშნავენ, პრობლემები, რომლის წინაშეც საჯარო ორგანიზაციები დგანან ხოლმე, გაცილებით უფრო კომპლექსურია, ვიდრე ვთქვათ პრობლემები, რომლის გადაწყვეტა უხდება კერძო ორგანიზაციებს. Ну, მიუხედავად ამისა, წარმატებული საჯარო ორგანიზაცია აუცილებლად უნდა ფლობდეს, გააჩნდეს ის უნარი, რომ უცბად სწრაფად მოახდინოს პრობლემის განსაზღვრა და დაიწყოს მასზე რეაგირება. მეორე ეს არის სწორი აქცენტის გაკეთება კლიენტზე და მის მომსახურებაზე. Ну, კლიენტი ამ შემთხვევაში საჯარო ორგანიზაციის, როგორც ხვდებით, არის მოქალაქე, ანუ მოქალაქეზე უნდა იყოს ორიენტირებული საჯარო ორგანიზაცია. ყველაზე წარმატებულ საუკეთესო საჯარო ორგანიზაციებს პეტერსის და ვოტერმანის აზრით ასევე უნდა ახასიათებდეს ახალი იდეების და თვითონ ორგანიზაციის შიგნით შეჯიბრობითობის წახალისების უნარი. Ну, в принципе, ითვლება, რომ ბიუროკრატიულ ორგანიზაციებში, საჯარო ორგანიზაციებში მაინც და მაინც სიახლეებს დიდი მოწონებით არ უყურებენ. მაგრამ აქვე ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ეს საკმაოდ მოძველებული მიდგომაა და თანამედროვე საჯარო ორგანიზაცია ცდილობს, რომ ამ მიდგომას ჩამოშორდეს და პირიქით წაახალისოს ახალი იდეები. და მაქსიმალურად ხელი შეუწყოს კარგი იდეების, კარგი სიახლეების დანერგვას. დამოკიდებულება თანამშრომლებთან, რაც გულისხმობს თანამშრომლებისადმი ნდობით და პატივისცემით მოპყრობაზე უკვე ვისაუბრეთ.
აუცილებელი არის რომ მენეჯერები, ხელმძღვანელი მუშაკები თანამშრომლებს უყურებდნენ არა როგორც დაქვემდებარებულ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ მხოლოდ ბრძანებების შესრულება, არამედ როგორც თანასწორუფლებიან წევრებს ორგანიზაციის, რომლებსაც პირი ხელი უნდა შეეწყოს მაქსიმალურად იმისათვის, რომ მათ მეტი მონაწილეობა მიიღონ ორგანიზაციულ ცხოვრებაში. ღირებულებებზე ორიენტირება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, კერძოდ ის, რომ ის ღირებულებები, რომელიც გააჩნია საჯარო ორგანიზაციას, და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ რა ღირებულებები ეს და რატო არის მნიშვნელოვანი, უნდა აღწევდეს ყველა თანამშრომელს, კარგად ქონდეს გააზრებული რა არის ეს ღირებულებები და შესაბამისად ამ ღირებულებებზე დაყრდნობით მოახდინოს ურთიერთობა მოქალაქეებთან, ანუ ძირითად კლიენტთან საჯარო ორგანიზაციების. საფრთხე გარკვეული, რომლის წინაშე საჯარო ორგანიზაციები შეიძლება დადგნენ, არის ის, რომ არსებობს ხოლმე ხანდახან ცდუნება, რომ ისინი ზედმეტად გაიფანტონ, თავის თავზე აიღონ ისეთი ფუნქციები, დაიმატონ რაღაცა ფუნქციები ისეთი, რომელიც პრინციპში არ არის მათი საქმე, არ არის მათი კომპეტენცია. ამიტომ რჩევა, ასე ვთქვათ, რომელსაც პედარსი და ვატერმანი იძლევიან, არის ის, რომ ორგანიზაციამ აკეთოს ის, რაც ყველაზე კარგად იცის და არ დაიწყოს კიდევ დამატებით საკუთარ თავზე რაღაცეების აღება. თან როგორც ისინი ამტკიცებენ, ადგილობრივ დონეზე ხელისუფლებები, რომლებსაც მათ აქვთ შესწავლილი, სწორედ ამას ავლენენ, ანუ ისინი აკეთებენ იმას პირველ რიგში, რაც მათ ყველაზე კარგად ეხერხებათ. და ეს არის ბუნებრივია პრინციპში, რომ ეს არის წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა. რაც შეეხება ორგანიზაციულ სტრუქტურას, აქ შემდეგი კანონზომიერება აღმოაჩინეს, შეიძლება ითქვას პეტერსმა და ვატერმა, რომ უნდა იყოს ერთმანეთთან შერწყმული მკაცრი ცენტრალიზებული მართვა და მაქსიმალური ინდივიდუალური ავტონომია, რაც გულისხმობს იმას, რომ ბუნებრივია მკაცრ იერარქიულობას საჯარო ორგანიზაცია ვერსად ვერ გაექცევა, ანუ უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც იძლევიან ბრძანებებს, მაგრამ რიგით თანამშრომლებს უნდა მიენიჭოთ მაქსიმალური თავისუფლება მოქმედებაში, ისინი არ უნდა იყვნენ, ისინი თავს არ უნდა გრძნობდნენ ადამიანებად, ხელქვეითებად, რომლებსაც არაფერი არ შეუძლიათ გარდა იმისა, რომ შეასრულონ ბრძანებები. ეს არის, როგორც ადრეც გითხარით, თანამედროვე ტენდენცია საჯარო სამსახურში და ყველა საჯარო ორგანიზაცია ცდილობს მინიმალურ დონეზე დაიყვანოს გაბერილი ბიუროკრატიული სტრუქტურები, მინიმალურ დონეზე დაიყვანოს მენეჯმენტის საფეხურები და მაქსიმალური ავტონომიურობა მიანიჭოს რიგით თანამშრომლებს. და ბოლო პუნქტი არის ის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, რომ ორგანიზაცია, საჯარო ორგანიზაცია, როგორც ლექციის დასაწყისში ვთქვით, მნიშვნელოვანწილად არის დამოკიდებული გარემოზე და მისთვის აუცილებელი არის, რომ შეინარჩუნოს და ჰქონდეს კარგი ურთიერთობა პოლიტიკურ გარემოსთან. ეს გულისხმობს იმას, რომ დამოკიდებულება, ურთიერთობა პოლიტიკოსებთან, სხვადასხვა ტიპის საბჭოებთან, არჩეულ თანამდებობის პირებთან შეიძლება სასიცოცხლო მნიშვნელობის აღმოჩნდეს საჯარო ორგანიზაციისთვის და აქედან გამომდინარე ორგანიზაციის თითოეული თანამშრომელი უნდა ცდილობდეს, რომ ეს ურთიერთობა იყოს კარგი, მეგობრული, არ ქონდეს კონფლიქტი, გაუმართლებელი კონფრონტაცია,
პოლიტიკურ გარემოსთან. ვიმეორებ ეს შეიძლება ძალიან ცუდად აისახოს საჯარო ორგანიზაციის წარმატებაზე, იმიჯზე და იმაზე თუ ზოგადად საზოგადოებას რა დამოკიდებულება ექნება ორგანიზაციის მიმართ. როგორც გითხარით, სხვადასხვა განსხვავებული ხედვა და კვლევები და მოსაზრებები არსებობს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა იმართებოდეს ორგანიზაცია, როგორ უნდა უკეთ, როგორ უნდა გაართვან თავი ამოცანებს მენეჯერებმა. მაგრამ მე მგონი, რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თეორიები და ხედვები, რომელიც ამ სფეროში არსებობს, ჩვენ ამ ერთ ლექციაში დავფარეთ და გთხოვთ, რომ როდესაც წიგნს გაეცნობით, სწორედ ამ საკითხებს მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება.